გამარჯობა. არ ვიცი, შეგიმჩნევიათ თუ არა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში დასავლურ წყაროებში, ლიტერატურაში, ტელევიზიებში, მაშინ უკრაინულში სხვათა შორის, რუსეთს ძალიან ხშირად მოიხსენებენ ისეთი უცნაური ტერმინით, რომელსაც მოსკოვია ეწოდება. რუსეთად არ მოიხსენებენ თანამედროვე რუსეთს, მოსკოვიას ხმარობენ. და სხვათა შორის ეს ტერმინი თითქოს ახლა ბრუნდება დღის წესრიგში და კვლავ საკმაოდ ხშირად ხდება. ადრე ეს იყო რაღაც პერიოდის განმავლობაში გამქრალი იყო თითქოს აკადემიური ლიტერატურიდანაც, პოლიტიკური, ჟურნალისტური თუ რაღაცა შემდეგ. ახლა შეიცვალა. და კვლავ მოსკოვია რაღაც დონეზე დაბრუნდა და რატო ხო ამას თავისი ახსნა აქვს და სხვათა შორის ძალიან საინტერესო ახსნა აქვს და მნიშვნელოვანი მიზეზი და მინდა დღეს ეს თემა განვიხილოთ. თავისთავად თუ ჩვენ ლაპარაკობთ თანამედროვე, ასე ვთქვათ, რუსეთზე, მისი ბმა რამდენად არსებობს კიევის რუსეთთან, ეს კითხვა არაერთხელ დამდგა რა. და სხვათა შორის ერთ-ერთი ესეთი აკადემიკოსი და ასევე პოლიტიკოსი, თითქმის 100 წელია გარდაცვლილია, ვინც ეს საკითხი დააყენა დღის წესრიგში, იყო მიხაილო ხრუშევსკი. ძალიან საინტერესო ფიგურაა მიხაილო ხრუშევსკი, ეს უკრაინელი ადამიანია, მაგრამ მოდი განვიხილოთ რა თქვა მან. მისი აზრით ზოგადად არსებობს კიევის რუსეთის ორი განშტოება, ორი ხაზი, საერთოდ სხვადასხვანაირი, სხვადასხვა ტრადიციებით, სხვადასხვა იდეების და იდენტობის მქონე. თუ კი კიევის რუსეთის ერთ განშტოებას ავიღებთ, ეს იყო გალიცია ვოლინიის, ასე ვთქვათ, სამეფო. შემდგომ მისი განვითარება იყო, ასე ვთქვათ, კაზაკურ ზაპორიჟიეს სახელმწიფოში, რომელიც აღმოჩნდა დასავლეთისა და აღმოსავლეთის ზოგადად ჩეხლის ტერიტორია და ბოლოს მივიღეთ ეს დამოუკიდებელი უკრაინა. ხოლო კიევის რუსეთის მეორე განშტოება, რომელიც პრაქტიკულად კავშირი აღარ აქვს მას თანამედროვე, ესე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, თუ ავიღებთ თანამედროვე რეალობას, მისი კავშირი, მისი ბმა ტრადიციულად გაწყვეტილია თითქოს უკრაინასთან და კიევის რუსეთთან, ეს არის როგორი? იყო კიევის რუსეთი, შემდეგ იყო ვლადიმერ სუზდალი, რომელიც იქცა მოსკოვის გავლენის ქვეშ, მოსკოვი იქცა თავის მხრივ ოქროს ურდოს გავლენის ქვეშ, რომელმაც ჩამოიყალიბა აღმოსავლური ტრადიციები და შემდგომ ამ აღმოსავლურმა ტრადიციებმა მოახდინა ჰიბრიდიზაცია აღმოსავლეთ სლავურ მოსახლეობაში და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ თანამედროვე რუსეთი. ანუ ეს არის ორი განშტოება, სხვადასხვა ტრადიციით და სხვადასხვა გამოცდილებით. მაგრამ როდესაც ამ ტრადიციებზე ვლაპარაკობთ, თავისთავად კიევის რუსეთია კარგად განსახილველი, იმიტომ რომ აქ არის თავისთავად ჩამალული და დამარხული სწორედ ის, რაზეც უკრაინელები აპელირებენ, რომ საერთოდ სხვა არის კიევური ტრადიცია და საერთოდ სხვა არის მოსკოვური ტრადიცია, როდესაც რუსეთზე მიდგება ხოლმე საუბარი. მოდი განვიხილოთ თავარი დეტალი, რაც ხშირად ავიწყდებათ ხოლმე, რომ თავად კიევის რუსეთის ელიტა, თავდაპირველი დამაარსებლები და ხაზი როგორც ასეთი იყვნენ სკანდინავიელები. ეს ძალიან ცნობილი ამბავია, ხო? მე-19 საუკუნის პირველ ნაწილში პრაქტიკულად ეს აღმოსავლურ სლავური ტერიტორიების დიდი მიმართულება, დიდი ნაწილი, უმეტესობა ყოველ შემთხვევაში გახდათ სკანდინავიური კონტროლ ქვეშ. ოღონდ ეს არ იყო ჯანსაღი კონტროლი რა, ეს იყო უფრო მეტად რეიდები და ესე ვთქვათ, ყმობა და ფულის ამოღება და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში სლავურმა მოსახლეობამ მათ ბრძოლა გამოუცხადა და გარკვეულწილად შეზღუდა მათი აქტივობა და უკან დაახევინა. მე-19 საუკუნის პირველივე ნახევარში გეუბნებით ამ ამბავს. დეტალი აქ არის ერთი პატარა. როდესაც სტოვებენ სკანდინავიელები, ვიკინგები, გინდა დავარქვათ, გინდა ვარიაგები უწოდოთ მათ, საბოლოო ჯამში ამ ხდება ეს ძალაუფლების ვაკუუმი და ამ ვაკუუმის შევსება ვერანაირ ფორმაში ჯანსაღად ვერ განხორციელდა, რასაც მოყვა სამოქალაქო ომები. დაპირისპირებთ ომებს შორის განადგურება, სისხლის აღება და ასე შემდეგ, რის გამოც აღმოსავლეთ სლავები მიხვდნენ მარტო ჭეშმარიტებას, რომ ჯობდა მოეწვიათ გარემო მმართველი, რომელიც შედარებით სიმშვიდეს უზრუნველყოფდა. სწორედ აქ ჩნდება ცნობილი მთავარი ლიდერი რურიკი, ასე როგორც ცნობილი როგორც რორიკი, ან რიორიკი, სხვანაირი ფორმით, რომელიც სავარაუდოდ იუტლანდიიდან არის. ეს არის თანამედროვე დანიის ტერიტორია. ჩადის რიორიკი და არსებს ის პირველ გასამხედროებულ ფორპოსტს, რომელსაც ჰოლმგარდირს უწოდებს. ჰოლმგარდირ, ანუ არის შუალებრივი სკანდინავური სახელი, რომელიც კუნძულოვან ციხესიმაგრეს ნიშნავს, თუ არ მეშლება, ჰოლმგარდერ, მე მგონი ესე გამოითქმის უფრო სწორად, თანამედროვე ნოვგოროდის წინაპირობაა. ანუ ველიკი ნოვგოროდი, რომელიც არის დღეს რუსეთის ქალაქი, მისი წინაპირობა იყო ჰოლმგარდერ, რომელიც გახლდათ
სკანდინავიური და კარელიური ელიტის შექმნილი, უფრო მეტად სკანდინავური, კარელიელებიც ასევე იყვნენ, რომლებიც ფინური წარმოშობის ხალხია და აი ეს დეტალი ძალიან მნიშვნელოვანია და ამას შევეხები და ირგვლივ რეგიონებში ეს თქვათ უფრო მეტად სასოფლო მიწებზე ცხოვრობდა სლავური მოსახლეობა. და ამასაც მინდა ხაზი გავუსვა, რომ მაშინდელი სლავური მოსახლეობა არც უკრაინულად საუბრობდა, არც რუსულად საუბრობდა, ხო? ეს იყო ზოგადად ძველი აღმოსავლური ენა. საერთოდ ამ ენის გაგება დღეს რაღაცა სულ რუსული იცოდე, უკრაინული იცოდე და ბელარუსულიც შეიძლება ვერ მოახერხო, იმიტომ რომ ესეთი რთული განსხვავებული ეს არ არის ეგრევე გაგებადი ენა რა, ამას თავისი რთული ნიუანსები გააჩნია და იმის შემდეგ წამოვიდა სწორედ განშტოებებად ეს განსხვავებული ენები. აი აქ არის პატარა დეტალი და დამარხული ძაღლისთავით უგნებოთ, რომ როდესაც რურიკი ახორციელებს სამხრეთით ექსპანსიას და აფართოებს ზოგადად აღმოსავლურ სლავურ კონტროლს, აღმოსავლურ სლავებზე კონტროლს, ის ამ ტერიტორიას კიევის რუსეთს საერთოდ არ უწოდებს. რურიკს კიევში მაგალითად არაფერი გაუკეთებია, კიევში ფეხი არ დაუდგამს. ამასაც შევეხები. მისთვის თელ ამ ტერიტორიას ერქვა თავისი სკანდინავიური სახელი, გარდარკ ესე ერქვა, გარდარიკი რაც არის. გარდარკ ნიშნავს ციხესიმაგრეების მხარეს. გამაგრებული ქალაქების მხარეს შეიძლება ასე ავიღოთ, ფორტების მხარეს. საერთოდ კავშირი რაღაცა რუსთან ესეთი არ არის რა. ეს იყო გარედან შერქმეული სახელი, რომელიც დროთა განმავლობაში მიიღო ადგილობრივმა მოსახლეობამ და საკუთარ თავს უწოდა. დაახსნი ახლავე ამას. ლინგვისტებმა იციან და კარგად არის განმარტებული ისტორიულადაც, რომ სახელი რუსი და კიევის რუსი, ამასაც შევეხებ, კიევი უფრო გვიანდელი ამბავია. მომდინარეობს სწორედაც სკანდინავური, ძველი სკანდინავიური ენიდან, როციდან, რომელიც ნიშნავდა მენიჩბეს, მენავეს. და კარელიურ ენებში, ფინურ ენებში, ასე რომ ვთქვათ, რომ კარელურ დიალექტებში უფრო მეტად რო აღნიშნოთ, ხო? და ფინური ენებიდან მათ შორის რო ავიღოთ ერთ-ერთი ენა არის ესტონური. შვედეთის დასახასიათებლად გამოიყენებოდა ეს ტერმინი. ანუ რუსეთისთან რუსეთის ტერმინად კი არ გამოიყენებოდა, რომელიც თანამედროვე რუსეთს უწოდებ ჩვენ, გარდარიკის. არა, შვედეთის. მას როციას უწოდებდნენ, ან როციას, ან როცის, რომელიც მენიჩბების მხარეს ნიშნავს. ანუ თლიანობაში ეს კარგად გამოხატავს იმას, რომ სკანდინავიური მემკვიდრეობა გახდა შემდგომ ერთგვარი გარედან შერქმეული სახელი, იმიტომ რომ ელიტა მართავდა ზოგადად გარდარიკს. ამ შემთხვევაში კიევის რუსეთს უგნებავთ ასე ავიღოთ და სწორედაც გარედან შერქვათ როცი, რომელიც ასევე დაემთხვა იმაში, რომ როციდან მომდინარეობს და რორიკიდან. ანუ ამ შემთხვევაში ორივე ფორმა ახლოს იდგა ზოგადად და ამიტომაც მივიღეთ ჩვენ როსი, რომელსაც მე რუსად ფორმირდა, ხო? და დეტალი აქ არის საინტერესო ის, რომ როდესაც უკვე ცოტა მოგვიანებით უკვე ოლეგის პერიოდზე ვართ, ამასაც განმარტავ ძალიან საინტერესო ოლეგის თემა. ამ პერიოდში უკვე თავად სკანდინავიერები საკუთარ თავს ამ ტერმინსაც ეძახიან ისინი, რომ ეს როსების მხარე, ანუ სწორედაც როსების მხარე, რომელშიც მოაზრებულები არიან სწორედაც სკანდინავიელებიც, სლავებიც, კარელიელებიც და ასე შემდეგ. ანუ თავად ამას ხმარობენ. მაგრამ ოლეგი ვახსენე მე, ოლეგს ოლეგი არ ერქვა. ეს პატარა დეტალია ვითომ, მაგრამ ფუნდამენტური დეტალია. ოლეგს ერქვა ჰელგი. სკანდინავური სახელი. უბრალოდ სლავური ფორმით გახდა ოლეგი, სლავური ფორმით მოხდა მისი გადათარგმნა ოლეგად. ხო? იგივე რა ვთქვათ, ქალის სახელი ოლგა, რომელსაც მოგვიანებით ძალიან დიდ მნიშვნელოვან როლს თამაშობს ამ პერიოდში. ოლგას ერქვა ჰელგა. დღეს ეს სახელი კვლავ არსებობს, ძალიან პოპულარული სახელია ჰელგა. რომელიც სკანდინავური ფორმაა. იგორი ასევე ფუნდამენტური მოთამაშეა ამ თელს ისტორიაში. იგორს ერქვა ინგვარი. სკანდინავური ფორმა ინგვარ. ასე ეწოდება ქონდა. ხოლო აი უკვე შემდგომში ვლადიმერი, რომელსაც ვლადიმირი ერქვა, ამაზე ორი აზრი არსებობს, მაგრამ ვლადიმირს ქონდა ასევე სკანდინავური ფორმაც, იმიტომ რომ ის ტრადიციულად არ წყვეტდა კავშირს სკანდინავიასთან. ვლადიმირს ერქვა ვალდემარ. და ვალდემარი სხვათა შორის დანიის მეფეებსაც ერქვათ. ანუ ეგ საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის უწყვეტობა, ზოგადად სკანდინავური უწყვეტობა მენტალურად დაკავშირებული იყო კიევის რუსეთის მართლაც სკანდინავიასთან თავდაპირველად. და აი აქ ჩვენ შეგვიძლია განვავითაროთ კიდევ ერთი საინტერესო ცნება და ეს არის სიმბოლოები.
ცნობილია კიევის რუსეთში ხშირად გამოიყენებოდა სიმბოლოდ ლურჯყვითელი, რომელსაც დღევანდელ უკრაინაში ვხედავთ, ლურჯყვითელ ფერს და გამოიყენებოდა ასევე კიდევ ერთი დეტალი. ეს არის ტრიზუბი. ეს ტრიზუბი არის სამკაპა, რომელსაც ზღვასთან არის დაკავშირებული ეს სიმბოლო და ასევე შეიძლება გამოხატავდეს ღუზასაც კი. ტიპური მენიჩბეური კულტურაა რა. და მაშინ როდესაც თანამედროვე რუსეთი ან უფრო ადრე მოსკოვია ამ სიმბოლოებს არ იყენებდა ეს. ანუ ბმა მას კიევის რუსეთთან ესეთი ძლიერი არ ქონია. ასეთი პირდაპირი არ ქონია. და თავად კიევი როლიში რომ შემოვიყვანოთ ჩვენ, კიევი თქვა რომ მართლაც ოლეგამდე კიევი არავის არ უღია, ესე კიევი არ ყოფილა სკანდინავიელების უბრალოდ რურიკიდების პირდაპირ კონტროლქვეშ, ამასაც ახსნი. რეალურად ესენი იყო ხაზარების დაქვემდებარებაში ყმადნაფიცი ქალაქი, რომელიც მანამდე დაარსა სამმა ძმამ, რომლის ლიდერიც იყო კიი. კიიმ დაარსა. და ამიტომაც ეწოდება მას კიევი. უკრაინელი მაგიტომაც უწოდებენ დღეს კიივს, სხვათა შორის და არა კიევს. ანუ კიევს უწოდებენ, იმიტომ რომ ეს ბმა კისთან მუდმივი არის. და როდესაც ხაზარები მოდიან და იმორჩილებენ კიევს, საბოლოო ჯამში აქ ჩნდება პირველი ვიკინგური შემოსვლა, ეს არის ასკოლდი და დირი, რომლებიც იკავებენ მთელს ამ მხარეს და ყრიან ხაზარულ გავლენებს ამ ტერიტორიიდან. ანუ ისევ სკანდინავიური საგაა სხვათა შორის გაგზელება, მე უკვე მოდის ოლეგი, ასკოლდი და დირი ჯერ მიდიან და ლაშქრობენ კონსტანტინოპოლზე, კონსტანტინოპოლის აღებას ცდილობენ, არ გამოუვათ, მაგრამ აღებას ცდილობენ, შემდეგ მოდის ოლეგი არბევს მათ. და ხო, სხვათა შორის ერთი დეტალიც მოგვიანებით სანამ ვლადიმერი მონათლავს ქრისტიანებად ამ ხალხებს, მანამდე თავად ვლადიმერის პერიოდში ძალიან აქტიურად გავრცელებული არის პერუნის კულტი. პერუნი არის ზუსტად იგივე რაც არის თორი სკანდინავურ მითოლოგიაში. ანუ ეს დეტალი რომ სკანდინავური ღვთაებები პრაქტიკულად პირდაპირ თარგმნით ფორმაში გადმოდის აღმოსავლურ სლავურ სამყაროში ძალიან საინტერესო დეტალია. როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს აი რეალურად ეს რას გვაძლევს მთლიან სურათში უკრაინასა და რუსეთის თანამედროვე დავაში, აქ ჩვენ უნდა გავანალიზოთ სწორედაც აი ეს ხრუშჩევსკისეული ასე ვთქვათ გაყოფა და განშტოებები. მოსკოვია, რომელიც 1147 წლამდე საერთოდ არ ფიქსირდება არსად, არანაირ ფორმაში, არანაირ ლიტერატურაში არ ფიქსირდება და ასე ვთქვათ კავშირი კიევის რუსეთთან ესეთი მყარი მას არ აქვს, იმიტომ რომ მე-18 საუკუნიდან უკვე როდესაც მოსკოვი კი ჩნდება ამ შემთხვევაში ტერმინად, უკვე კიევის რუსეთი ძალიან დასუსტებულია, ფრაქციონიზებულია და ცენტრით კიევში, რო ვთქვათ, რომ აი ეს სკანდინავიური გავლენა წდება მოსკოვს ნაკლებად. მეტიც თვითონ ეს ვლადიმერ სუზდალის მხარეშია მოქცეული მოსკოვია და ვლადიმერ სუზდალი აოხრებს კიევს. სადაც მოსკოველების მონაწილეობენ ამ იერიშში. ანუ ეს უწყვეტობის ბმა აღარ დარღვეულია. კიეველები როდესაც ხედავენ 1169 წელს გონი წელი არ მეშლება 1169 წელს რომ მოდის და ანადგურებს ზოგადად ვლადიმერ სუზდალის მხარე კიევს მათთვის ეს უცხო დამპყრობელივითაა, იმიტომ რომ გამანადგურებელი ძალა მოდის, რომელიც აოხრებს. და ტრადიციული გაყოფა კიდევ ერთ მოვლენას უკავშირდება, როდესაც მოდიან მონღოლები. დიახ, როდესაც მოდიან მონღოლები, მოსკოვი ხდება მონღოლების მოკავშირე. კიევი უწევს წინააღმდეგობას, კიევს აოხრებენ, მოსკოველები არა. მოსკოვი ხდება მონღოლური მოკავშირე, მონღოლური ტრადიციების გამაგრძელებელიც. ცნობილი ამბავია, რომ ხარკის სამგროვებელი ერთ-ერთი მათ მთავარი სახელი იყო ივან ქისის მქონე, ან ავიცი, საგანძურის მქონე, რომელიც გამოხატავდა იდეას, რომ სწორედაც ის საკუთარ ხალხს არ სვავდა რა და მაგით გამდიდრდა ამ ხარკის აღებით. ჩვენ ვითომ არაფერი ამას და მე რაღაცა, მაგრამ ეს დეტალი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, იმიტომ რომ ტრადიციულად მონღოლურ გზაზე შედგა მოსკოვია და უფრო მეტად რჩებოდა და ბოლომდე იზიარებდა იმ შეხედულებებს, რომელიც თავდაპირველად ჰქონდა კიევს და კიევის გამგზელებელი იყო სწორედაც შემდგომ დასავლეთით გალიცია ვოლინიის სამეფო, რომელმაც სხვათა შორის რომის პაპისგან მიიღო გვირგვინი. ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ამ ეტაპზე საინტერესო თემაა, მაგრამ ამ ეტაპზე დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ხო? და აქვე უნდა შემოვიტანოთ ჩვენ, როგორც გითხარით, მე თქვენ სიმბოლოებზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ. როდესაც მოსკოვია იღებს
და ძლიერდება იღებს გარკვეულ სიმბოლოებს, საკუთარი ესე თქვათ, საკუთარი იდეის და იდენტობის გამოსახატავად, ის იღებს ერთის მხრივ ცდილობს მიიღოს ბიზანტიური სიმბოლო ორთავიანი არწივის, რომელიც სოფია პალეოლოგინას მიერ არის გარკვეულწილად ჩატანილი, ეს არის ბიზანტიური პრინცესა, მაგრამ მარტო სოფიას როლი არ არის რა, რაღაცა, მარტო სოფია და რაღაც, არა. სოფიას გარდა ამან გაიარა სხვა გზაც ამ სიმბოლომ, სანამ ის მოხდებოდა მოსკოვიაში. ეს გზა იყო ძალიან საინტერესო. ორთავიანი არწივი ბიზანტიიდან გადაიღეს რუმის სასულთნოში, ეს არის თურქული მოდგმის ხალხები, რომლებიც მართავდნენ ანატოლიის ნაწილს. შემდგომ რუმის სასულთნოდან მან გაიარა აღმოსავლეთისკენ გზა შუა აზიისაკენ, შევიდა ოქროს ურდოში და ოქროს ურდოს იყენებდა ბევრ სიმბოლოსთან ერთად, ერთ-ერთი სიმბოლო იყო ორთავიანი არწივი. და ის ამ გზითაც ხდება უფრო ადრე, ვიდრე სოფია პალეოლოგინა ჩაიტანს, ასე ვთქვათ, ამ სიმბოლოს მოსკოვიაში. ანუ დეტალურად აღვნიშნოთ ჩვენ გარკვეულწილად ეს მონღოლური არ მხოლოდ ტრადიციები აქვს მოსკოვს განვითარებული, არამედ განვითარებული აქვს მისი გარკვეული ნიშნები, მას ტრიზუბი არ აუღია. ეს საინტერესო დეტალია, მას ტრიზუბი არ აიღო თავის მთავარ სიმბოლოდ, როგორც ასე ვთქვათ, კიევის რუსეთის ან კიევის რუთენის, როგორც მას უწოდებენ, ზოგადად უწოდებენ დასავლეთით, ხო? გავს სიმბოლოები და მეტიც თავად ტერმინი რუკებზე თუ თქვენ შეხედავთ, მოსკოვია რჩებოდა პრაქტიკულად მე-18 საუკუნემდე. კი არის გამონაკლისები, მაგრამ ძირითადად სულ იყო მოსკოვიას მოხსენება. სანამ 1721 წელს არ გამოაცხადა პეტრემ რუსეთის იმპერატორად თავი. რომელმაც რეალურად მხოლოდ მას შემდეგ შეძლო ეს, რაც გააჭრა გზა სახმელეთო გასასვლელი ბალტიის ზღვაზე. რაღაცნაირად დაკავშირებოდა სახმელეთო ტრადიციით დაკავშირებოდა სწორედაც სკანდინავურ მხარეს. და კიდევ ერთი დეტალი სხვათა შორის, აქვე აღსანიშნავი ამბავი არის, რური კიდების პერიოდის დასუსტებასთან, რური კიდები რო შედარებით სუსტებიან, ჩნდება ვეჩე. ეს ვეჩე პატარა ამბავი არ არის. ვეჩე არის სწორედაც ის იმ ქალაქ სახელმწიფოებში, რომელსაც სკანდინავიელები მართავდნენ, გარკვეული დემოკრატიული ინსტიტუცია, ხა დემოკრატიული თანამედროვე გაგებით არა, მაგრამ მაშინდელი გაგებით კი, სადაც შეეძლო მოსახლეობის თავისუფალ, ესე ვთქვათ, მოსახლეობას ვამბობ, მიიღე კონკრეტული გადაწყვეტილებები. ქვეყნის საშინაო თუ საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით. და ივან ემრისხანე ერთ-ერთი პირველი რასაც აკეთებს მოსკოვის მმართველი ყველგან ყველა პატარა ქალაქებს რომელსაც აქვს ვეჩე, მათ შორის ნოვგოროდს, სპობს ანადგურებს მისასთან ასწორებს. თორემ მისთვის ეს მონღოლური ტრადიცია შეუთავსებელია რეალურად ხო ვეჩესთან. და სხვათა შორის მნიშვნელოვანი დეტალი არის, რომ ეს როდესაც საუბარი გვაქვს ჩვენ უკრაინაზე, კიევზე, აქ სულ იყო ეს რაღაც გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა, ეს ბოლომდე დესპოტური სახელმწიფო არ იყო რა მოცემულობაში. აქ როდესაც არსებობდა სამხედრო ელიტა, იგივე დრუჟინა როცა არსებობდა, იყო ეს გარკვეული გავლენები, გარკვეული ეს თქვა აზრთა მიმოცვლა და სხვადასხვაობა. რაც მოსკოვიურ ტრადიციაში არ არსებობს. სწორედ ეს დეტალი ვითომ არაფერი, მაგრამ ერთ-ერთი საკვანძოა მთელ ამ საკითხის ანალიზში და გასაგებად, თუ რატო შეიძლება თქვათ, რომ ის სხვა არის, ეს სხვა არის, ხო? და თავისთავად ტერმინი რუსეთი და ასე ვთქვათ, მისი ლათინური ფორმა რუთენიელობა თანამედროვე მოსკოვის დასახასიათებლად ძალიან გვიან ჩნდება დასავლურ სამყაროში მით უმეტეს. ის ექსკლუზიურად იყო ორიენტირებული უფრო მეტად, ესე ვთქვათ, კიევზე, კიევის ირგვლივ არსებულ ტერიტორიებზე და სხვათა შორის მე-12 საუკუნის ბოლოსკენ აქვე კიევის რუსეთში შიგნით ჩნდება ტერმინი უკრაინა. ეს ძალიან საინტერესო საკითხია. ჯერ მასი მოსკოვია ძალიან პატარა, მოსკოვი ძალიან პატარა ქალაქია, უმნიშვნელო, მაგრამ უკრაინას საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგანაც ესეთი რაღაც არის, რომ აი პერიასლავის სამხრეთით და კიევის სამხრეთით არის მხარე, მნიშვნელოვანი გასამხედროებული მხარე, რომელიც ამაგრებს სხვა ყველაფერს, რომელსაც უკრაინა ეწოდებოდა. და ეს უკრაინა არის სწორედაც გლოვობს მთელი უკრაინა, რაღაც ასეთი სამგლოვიერ ტექსტებში ჩნდება ასეთივე რამდენიმე ტერმინი. ამიტომაც არის, რომ როდესაც საუბარი გვაქვს თანამედროვე რუსეთზე, ხშირად ამბობენ, რომ უკრაინელები, პოლონელები, დასავლური გარკვეული აკადემიური წრეები, რომ მოსკოვს აქვს სხვა აღმოსავლური
გარკვეულად მონღოლური ტრადიციები, რომელიც ცდილობს რომ მიიერთოს ამასთანავე ბიზანტიური ტრადიციები, ცნობილი ამბავია რომ როდესაც ესე ვთქვათ რუსეთი ცდილობს რომ მოსკოვი ცდილობს რომ სამეფოდ გადაკეთდეს და იღებს მონომახის ქუდს, როგორც სიმბოლოს ასე ვთქვათ დასავლური ტრადიციების, ბიზანტიური ტრადიციების უფრო კონკრეტულად, იმიტომ რომ მონომახი ბიზანტიური ტრადიციის გაგრძელება, აღმოჩნდება ერთი ძალიან მარტივი ფუნდამენტური რაღაც, რომ მონომახის ქუდი გამოიყურება მთლიანად შუა აზიურად. ის არის შუა აზიური სიმბოლო თავისი აღწერილობით. და ის არ იღებს ის რაღაცებს, რაც ძველ, ასე ვთქვათ, კიევის რუსეთში არსებობდა, ხო? ის უფრო მეტად ვიზუალურად უფრო მეტად საკუთარ თავს უკავშირებს შედარებით აღმოსავლეთს, ვიდრე, ესე ვთქვათ, მთლიანობაში პირდაპირ იღებს, ესე ვთქვათ, კიევის რუთენიულ ტრადიციებს. ამიტომაც არის, რომ მთლიანობაში ისტორიას თუ ჩვენ შევხედავთ, რუსეთი ცდილობს თანამედროვე რუსეთზე მაქვს საუბარი, გარკვეული იდენტობები წამოიღოს. ის ცდილობს რაღაცა გარკვეულად მონღოლური იდენტობაც აითვისოს, გარკვეულად აითვისოს ბიზანტიური იდენტობა, გარკვეულად რუსული, ანუ კიევის რუსეთის იდენტობა აითვისოს და რაღაც შექმნას რაღაც ჰიბრიდი. მაგრამ საკითხი სწორედ აქ მდგომარეობს და სწორედ ამაში არის, რომ უკრაინელების განმარტებით, რომლებიც ხშირად მოსკოვიას იხსენებენ და ვიმეორებ, ომის დაწყების შემდეგ არაერთხელ გაჩნდა უკრაინის პოლიტიკაში იდეა, რომ მოდი ექსკლუზიურად მოსკოვია უწოდოთ და რუსეთი აღარ, თანამედროვე რუსეთს. ჩნდება საბოლოო ჯამში საკითხი, რომ განსხვავებულმა ტრადიციებმა, განსხვავებულმა განშტოებებმა შექმნა სრულიად განსხვავებული რეალობა ამ ორი სახელმწიფოს ტრადიციაში და ისტორიაში, რაც ვითომ არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ერთ-ერთი საკვანძო საკითხია და ის მცდელობა, რომ ვითომ ისტორიას მნიშვნელობა არ ქონდა და მის ისტორიას რაღაცა მეარი ხარისხოვანია, აი ამ კონკრეტული მოვლენების ფონზეც კარგად ჩანს, რომ სინამდვილეში სრულად იცვლება რეალობა, თუ კი ჩვენ ავიღებთ ამ ისტორიის თანამედროვე ინტერპრეტაციას და მის მნიშვნელობას თანამედროვე საზოგადოებისათვის. დიდი მადლობა.